არსებობენ ვარსკვლავები და არსებობენ ლეგენდები. ნანი ბრეგვაძე სწორედ ის ლეგენდაა და მიუწვდომელი კაშკაშა ვარსკვლავია, რომელიც გონია რომ მუდამ არსებობდა და სული არსებებს. მე ბედნიერი ვარ რომ დღეს მისი სტუმარი ვარ. წავედით. დიდი მადლობა. ჩემი პირველი თქვენთან ინტერვიუა და ჩემთვისაც ძალიან სასიამოვნოა და ძალიან მიყვარხარ და ძალიან მომწონხარ. თუ ვინმე ესე ითქმის რომ ხართ ძირძველი თბილისელი, ეს ხართ თქვენ. ნამდვილად ვარ. რა არის ის რაც გენატრებათ ყველაზე მეტად, აი ძველი თბილისიდან და როგორ ფიქრობთ, არის თუ არა რამე ისეთი რაც არასდროს თბილისს ყოველთვის ექნება და არასდროს არ წავა თბილისიდან. აი ეს ეპოქა იყო შესანიშნავი ეპოქა განსაკუთრებით კულტურის დარგში. ნამდვილი აღმავლობა იყო. ერთი მეორეზე თეატრი, კინო, ესტრადა, კლასიკა, ხატრობა, ყველაფერი იყო ძალიან მაღალ საფეხურზე. ამიტომ ძალიან მენატრება, რომ მითხრათ რა გენატრება, მე მენატრება ის სიტუაცია და ის გარემო, რაშიდაც მე ის ურთიერთობები ალბათ და გავიზარდე და ეს მენატრება, მაგრამ არასოდეს უკან არ უნდა იყურო. უნდა ვიყუროთ წინ, რომელიც მე შემრჩა ეს. სულ მიდიო, სულ იმედი მაქვს, რომ აი კარგი და მართლაც არის. ჩემი ქვეყანა არის კულტურის ქვეყანა. ეს პატარა მიწა ძალიან მდიდარია. მდიდარია თავისი ბუნებით და თავისი ხალხით. რამდენი ახალგაზრდა ნიჭიერი. ალბათ გქონიათ თქვენი ცხოვრების მანძილზე, რომ დიდხანს წასულით. შემოთავაზებებიც მქონია. ხო, რომ გადასულიყავით. ამერიკაშიდაც მქონია და პარიზშიდაც მქონია და ნუ რა მინდა ხო მე ეს ლაპარაკობთ და მოსკოვში და აი რა იყო ის მთავარი რაც გეკაჩებოდათ უკან თბილისისკენ სილაღე სიყვარული და პატივისცემა ერთმანეთის მე ისე განვიცდი როდესაც მესმის რომ ქართველები სადღაც ესპანეთში ან გერმანიაში ან სადაც არ უნდა იყვნენ და ცუდათ იქცევიან. პირად შეურაცხყოფად ვიღებ მე ამას, მეტირება პირდა, როგორ არ ცხვენიათ, როგორ არ უნდა უყვარდეთ, მარტო იქ რომ იმ შენ რაღაცას რომ მოიპარავ, რა გემატება იმ მომენტში გინდა ის ფული თუ რაღაცა. სახელს ხო უფუჭებ შენ ქვეყანას, შენ შენზე აღარ არ ლაპარაკი. შენი ქვეყანა უნდა იყოს პირველ პლანზე. თუ შენი სამშობლო არ გიყვა, შენ არაფერი არ ხარ ამ ქვეყანას. ყოფილა ესეთი შემთხვევები თქვენს კარიერაში, თქვენი ცხოვრების მანძილზე, ძალიან გტკენიათ გული ხალხისგან. რაღაც არასწორი დამოკიდებულება, თითქოს აი არ ხარ დამნაშავე, მაგრამ რაღაცა ვთქვათ გამოგიყვანეს. ხო, აი გამოგიყვანეს, თითქოს დამნაშავეთ. ყოფილა და ალბათ ყოფილა, მაგრამ უყურეთ ჩემი ხაზები არ მახსოვს. გადამდის. აი ეს რაღაცა ინტრიგები, რასაც ახლავს. არასოდეს არ ყოფილა ჩემს. ყველა სფეროს, მაგრამ ჩვენთან ალბათ განსაკუთრებით არის. არა, მე არ მიგრძნიე. თქვენ არის ის ვიშორებდი ალბათ ამას არ ვიყავი ათქვეფილი ამ იმაში ეს ბიძურია და ეს შემდგან შორსო სოციალურ ქსელში თუ ხართ აქტიური თუ ხედავთ რა ხდება ხალხი რა წერს თქვენამდე თუ მოაქვს მობილური გურშინ მიყიდეს ახალი ახალი კი დიდი არაფერი არ მესმის არც ქსელი ვიცი არც ისე წყნარად ვარ არავინ არ მიყავს საშინელი მობილური მქონდა და მარტო ეკამირეკას. მე არავარ ხართ აი ამაში თანამედროვე. აი ამაში არ ხართ გარეული, რაც იქ ხდება. არა, არა, წარმოგიდგენა, ამეშლება ნერვები და რა თქმა. ახალგაზრდა მომღერლებს თუ უსმენთ და თუ მოგწონთ მათი შემოქმედება. იცი რა, აი ყოველთვის მე კითხებოდნენ, ახალგაზრდა მომღერლები ყოველდღე ვინ მოგწონდა ვირა? ჩემს სიცოცხლეში არ მითქვია რომ ეს უკეთესია, ეს ნაკლებია. ეს არ შეიძლება შენ არა მესმის თუმცა იცით ახალგაზრდებიც მოგწონთ და უსმენთ როგორ არა როგორ არა და ძალიან კარგი ძალიან კარგი მე მინდა რომ ოღონ უნდა ვთქვა აუცილებლად აი ის აი სუფრის კულტურა სუფრის კულტურა წაიშალა სუფრა იცით რა ხელა დიდ თამადა თანაც ჩოვლებრივი ადამიანი კი არ იყო ის იყო განათლებული ადამიანი, რომელსაც ყველაფერი უნდა ცოდნოდა და სიმღერა სუფრის. კივილ-წივილი კი არა, ვინ გადაასწრებს, ვინ პირველს ყველაზე მაღლა და იჭაჭებიან უკაცრავად ამ გამოთქმისთვის. სისხლი ამოდით იმაზე თვალებში და იმაში, რომ ოღონ ხმამაღლა იმღეროს და ამ ხმამაღლას რომ იმღერებ და დაამთავრებ, ხო დიდი ტაშია. ტაშია, ტაშია, აუცილებლად. აი ტაში
არასოდეს არ მიმიქცევია ტაშისის ყურადღება. მე რო ტაშისის მიმიქცია ყურადღება, მე აგე თქვენ არც იჩდებოდი და ინტერვიუს არ აიღებდი. იმდენად არ მქონდა ტაშები. აბსოლუტურად არ მაღელვებდა, იმიტომ რომ იქ იმ დარბაზში თუ იჯდა ორი კაციც და ერთი კაციც, რომლის აზრი ჩემთვის ყველაზე მთავარი იყო და ის მე მეტყოდა და კმაყოფილი იყო, აი ეს იყო ჩემთვის უფრო მთავარი, ვიდრე ტაშის გრიალი. თუ ხართ ისეთი ბუნების, რომ აი ადვილად გეშლებოდათ ნერვები, გტკენდათ რაღაცა თქვა არასწორი ისეთი ნათქვა. თავი მქონდა ყოველთვის, აი მაგალითად ყველას ვეუბნები და მინდა და ჩემიანებსაც ვეუბნები და ჩემ ბავშვებს. რო გაბრაზდები და გაწყენიები, თავი შეიკავე. ამაზე უკეთესი არაფერი არ არის. მეორე დღეს ის გადაგდის და შენ აღარ ხარ გაღიზიანებული. რამდენჯერ მქონია ცი, როგორ არა ცხოვრება იმიტომ, რომ კარგიც არის და ცუდიც არის. ყოფილა ნაწყენი. პირადად ჩემთან ისე მოქცეულან შემოქმედებით ცხოვრებაში და რაღაცაში, რომ ძალიან წყელია და ფიქრობ, დაურეკავდა მე ისი დამრეკავი ვარ, მაგრამ მაინც მქონია ესეთი რაღაც, ან რომ შეხვდები, ცუდად შეხვდები რაღაც. მეორე დღეს გეგმას რო აწყობ, რომ შევხვდები, ცუდად შევხვდები. ხო, მეც მქონია. ცუდად არ ხვდები. მე მავიწყდება მან. ხო, დაი მაგას გეთქვი. მეორე დღეს წნარად ვარ და რო გადის ცოტა ხანი ფიქრობ, რაღაცა მეწყიდა. მეც ზუსტად რაღაცა აღარ მახსოვს. ეს ჩემი ბედნიერება. როგორ უნდა იყოს ადამიანი ბედნიერი იცხოვროს? როგორ იცი რა, ის რა ქვია? იყოს ლამაზი ასაკშიც და ყოველთვის იყოს. არა, ნახე შეიძლება ლამაზი არ იყოს, მაგრამ კეთილშობილია. წესიერი კეთილი იყავი. კეთილი იყავი და შური კი არ არის ის, როდესაც შენ ვიღაცის შურს, ეს სიტყვა არ მიყვარს მე, მაგრამ არის ზოგჯერ გიდა რო მას ამასთან ასეთივე იყო. აი ეს სხვა რაღაცა. კონკურენცია ჯანსა. კონკურენცია, ხო, მაგრამ როდესაც იყვიცებ და სუ გაბრაზებული ხარ და გამოდიხარ და იგინები და რაღაცა ის შენი უბედურება. იცით რა არის კიდე? სუ მე ლოცულობ ხოლმე და დამცინიან. სულაბობ ღმერთო, სწორი გზით მატარე. შეცნობები არ გამაკეთებიო. იმიტომ ჩემ წლოვანებაში ხე შეძრადრადრო შეცნობები მაქვს. თქვენ რამდენად რელიგიური ხართ? რელიგიურია, მაგრამ ეკლესიური არ არის. მაგრამ ღმერთის გწამ. ნუ იცალია. და იტყვიან რა სულელი ეს კაი. ყველაფერს მჯერა. აი რასაც ვეუბნები. ბედის წერის გჯერათ? კი. რამდენი უბედურება მოდის, უბედე ძალიან ბევრი რამე მოხდა ჩემს ცხოვრებაში. მაგრამ სიკვდილის გარდა მე ესე მგონია. შეიძლება ესეც აუცილებელია იმ ცხოვრებისთვის, რაც მოხდა, მაგრამ ამას ვერ შეეგუები ვერასდროს, როდესაც მიდის საყვარელი ადამიანი და მიდიან საუკეთესო პიროვნებები, გული გწყდება ამაზე. მაგრამ აი რაღაცა მოხდა, რაღაცა დაკარგე. ეს ასე უნდა იყოს, ესე იგი. ეხა ბევრი დამწყები მომღერალი გვიყურებს და ბევრს უნდა სიმღერა. ყველას უნდა თითქმის ალბათ სიმღერა, ტელეეკრანთან გამოჩენა, რაღაც წარმატების მიღწევა. იყო ლეგენდა კიდევ სხვა პასუხისმგებლობა. თქვენ ნამდვილად ლეგენდა ხართ. რა რეცეპტია, რას ურჩევდით ამ ახალგაზრდებს? როგორ უნდა გახდე ლეგენდა თუ არა, ეს ლეგენდას მე მგონი ალბათ ღმერთი წყვეტს, მაგრამ რაც არ არის, ალბათ შენი პირადი, შენი საქციელებიდან გამომდინარეა. არ ვიცი, მე როგორ ვიცი, ყველასთვის საყვარელი როგორ უნდა იყოს? ყველა კარგად იქცება, არა, ბევრიც ცუდად იქცება, მაგრამ რაღაცნაირად უნდა წაიყვანოს და კეთილი, კეთილი, სიკეთე, სიკეთე. კეთილი განწყობილი უნდა იყო. თქვენ ხალხს უყვარხართ. ეს ყველაზე დიდი სიმდიდრეა შენს ცხოვრებაში, სიყვარული ხალხის. აბარისთვის ხარ ამ ქვეყანაზე და იცოდეთ, ანგარიში გაუწიეთ ხალხის ასრს. ხალხს უნდა ცეთ პატივი. მე ბევრი რამე არ მიკადრებია ჩემთვის, იმიტომ რომ ხალხი ის რას იტყვის, სულ არ მენახულება, არ არის ეს. უნდა აკეთე ისე, რომ ხალხი ვინც შენს წინააღმდეგ არის, იმასაც არათქმევია შენზე ცუდი. არ უნდა გააკეთო შენ ცუდი. აკეთე სიკეთე და ვერაი ვერ მოგერევა. ძალიან დიდი მადლობა და ჩემთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანი ინტერვიუ იყო. ბევრი რამ გავიგე პირადად თქვენგან და ძალიან მიხარია. ჩემთვის ასე მომეზიდი ლაბაზი და საყვარელი ადამიანი რომ მოვიდა ჩემთვის.